ორითვის წინ მუნიციპალიტეტს ვთხოვეთ რომ გამოეყო ტექნიკა რომ სოფლის გზები თის გზები გაეკეთებინათ რომ ჩამოგვეტანა ხალხს ჩამოეტანა იქიდან თივა სადაც იპრესება 100,000ობით ტუკი ვარდება მანქანები გზა არ არსებობს დააბრალა წმუნებული აპარატი წმუნებული აპარატმა გამოგვიყო მე ტექნიკა მე ეს ტექნიკა რომ გამოგვიყვეს მოგვატყუეს ჩვენი ხარჯებით ავდექით ჩავაწყით საწვევი და გავაკეთეთ გზა ხალხმა ჩემმა კომპანია ლაბა პლუსმა და ხალხმა ტრაქტორი ჩამოიყვანეთ 3 დღის წინ სოფელ ურაველში ბეტონის გზაზე გადაადგილება იმ ტრაქტორის არ შეიძლება ველოდებოდი თლაფეთს რომელთაც უნდა გადაგვეადგილებ დღეს გუბერნატორის გამგებელმა მოიპარა ტრაქტორი და გაუშვა მთაში რეგიონის წმუნებული აპარატ სამაშველო სამსახურს ექვემდებარება ეს ტრაქტორი გამოგვიყო 3 დღის წინ უნდა დაგვებრუნებინა ეს ტრაქტორი ადგილზე მოგვეტანა უნდა გამოიყო საწვავი მუნიციპალიტეტს არ გამოგვიყო მოგვატყუა ხალხი გადააგდო 22 სოფელი არა 3 დღის დღეს უნდა აგვეყვანა ლაფეტი დავიქირავეთ ხაშუში წავედი მოვედი უნდა წავიყვანო ტრაქტორი ჩამოვიყო და ტრაქტორი აღარ არის მექანიზატორს ვეუბნები სად არის ტრაქტორი ეს კამაცუა ძვირადღირებული მუნიციპალიტეტს გამგებელმა გამიშვა ბესობლიაძემ ბესობლიაძეს ვინ კითხავს სახელმწიფო ტრაქტორის გადაადგილებას ეს არის ხალხისა ხალხო სამხარეო ადმინისტრაციას ბალანზე ყავს გარკვეული ტექნიკა ეს არის საგანგებო მდგომარეობისთვის ძირითადად მაგისთვის გამოყენება მაგრამ გარდა ამისა თუ რომელიმე რაიონში რომელიმე სოფლში მიაყვარმა და აზიანა სავალი გზა ან გახდა საჭიროება იმის რომ იმუშაოს ძივე ტექნიკამ ჩვენ მოგმართავს ამა თუ იმ მუნიციპალიტეტის საკრებულო და თხოვების წესით ვაძლევთ ჩვენ საკრებულოს ნუ აქაც ახლა ზუსტად არ მახსოვს რომელი სოფლისთვის იყო და რა საჭიროებისთვის მაგრამ მსგავსი მოწერილობა ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოსგან ვათხოვით კამაცოს ტიპის ბულდოზერი და უბრალოდ საქმე იმაშია რომ უნდა დაიბრუნებიათ ორი დღის წინ მაგრამ როგორც ვიცი სპეციალური მზიდი ვერ იშოვეს დღეს საღამოთი უნდა მოიყვანოს ფაქტორი ახალციხის ანუ ამ წუთას მუნიციპალიტეტის საკრებულოშია გადასული უბრალოდ სასაცილოა ის ფაქტი რომ გამგებელმა ტრაქტორი მოიპარა და წაიყვანა და რაღაც მოვისმინე ბატონ ნასიძის კომენტარები რაღაც ხატულაზე მუშაობს თუ ტრაქტორი ის ასე არ არის მე მინდა მოგახსენოთ შემდეგი რეალობა რომელიც იყო ნამდვილად განხორციელდა და ამ გზაზე სადაც ეს ტრაქტორი მუშაობდა გადავარდა სათვითო მანქანა რომელზეც 4-5 ადამიანი მგზავრობდა და სასწავლად გადარჩნენ ისინი უფლის მადლით არ დაზარალებულან მაგრამ მანქანა ჩავარდა ხევში რის ამოყანაც ვერ შეძლო ვერანაირმა ტექნიკამ და უბრალოდ მოსახლეობის თხოვნით წმუნებულის თხოვნით თხოვეს რომ ეს ტექნიკა როგორი ტრაქტორი მისულიყო იმ ადგილას სადაც ავტომობილი იყო გადავარდნილი და ეს ამოყანა ამოეყანა ამ ტრაქტორს შესაბამისად ეს ჩვენ უარი არ ვთხარით და ტრაქტორი გაუშვით ამ ავტომობილის ამოსაყვანად ეს ტრაქტორი ნიჩით არ არის მუნიციპალიტეტის საკუთრება ეს ტრაქტორი არის გუბერნიის საკუთრება ჩვენ შუამდგომლობა ქონდა გუბერნიასთან გაკეთებული მოსახლეობის თხოვნით რომ ესაჭიროება უდათ გზა ამ თიდან ჩამოსასვლელი გზა და შესაბამისად ჩვენ ეს მოთხოვნა სამ დღეში შუამდგომლობა უბრალოდ გავაკეთეთ გუბერნიასთან და დაკმაყოფილდა და ეს ტრაქტორი წაყვანილი ყავდა ნათხოვარი ესე რომ ვთქვათ ურავლის წმუნებულს რომელიც პასუხისმგებელი იყო ტრაქტორის გადაადგილებაზე როგორც წაყვანას ურავლში ისე დაბრუნებას მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ვინაიდან ეს ტრაქტორი ძიმე ტექნიკა და ასფალტზე არ შეიძლება ტრაქტორის ფიტინებურად სიარული უნდა იყოს საწვითო მანქანა მიბინებული რომ ეს ტრაქტორი უნდა დაიდოს ლაფეტზე პრინციპზე ესე წოდებულზე და ჩამოვიდეს ტერიტორიაზე დღეს ველოდებით ამ ტექნიკას რომ ჩამოიყვანოს ეს ტრაქტორი ანუ ნასიძე არ არის ვალდებული იწოდეს გუბერნიის ტრაქტორი სად გადაადგილდება როგორ გადაადგილდება და რას გააკეთებს მე ვერ გეტყვით ეს თვითონ პირადად გითხეთ